მაქვს ახალი პროდუქტის განცხადება, ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ნაწილი ამ საქმეში. ამაზე ძალიან დიდი ხანი ვმუშაობდი, ამიტომ აღფრთოვანებული ვარ, რომ შემიძლია გაგიზიაროთ. მისი სახელია ფაქტორ 4. ეს არის თევზის ქონი, კოენზიმ Q10, კურკუმინი და ნიორი. ეს პროდუქტი იმიტომ შევქმენით, რომ ყველა ქრონიკული დაავადების საერთო მიზეზი ქრონიკული ანთებაა. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ უნდა მოგვეძებნა გზა, რომელიც ხალხს დაეხმარებოდა ამ მუდმივ მაღალ ქრონიკულ ანთებასთან ბრძოლაში. ომეგა-3, ცხიმოვანი მჟავები, ანუ თევზის ქონი. ეთიკურად არის მოპოვებული. ეს არის მდგრადად მოპოვებული ღრმა წყლის ანჩოვისგან. მისი მიღების შედეგად სისხლში იწყება ტრიგლიცერიდების შემცირება, რაც ცხიმია სისხლში. ძალიან გვიხარია, რომ ჩვენ ეს შევძელით. აუცილებლად წაიკითხეთ პროდუქტის ეტიკეტები. ახლა კი გადავიდეთ კოენზიმ Q10. ეს არის ანტიოქსიდანტი, რომელიც აუცილებელია უჯრედული ენერგიის წარმოებისთვის. ის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია გულ-სისხლძარღვთა ჯანმრთელობისთვის, რადგან ეხმარება მიტოქონდრიებს ენერგიის შექმნაში და ამასთანავე ამცირებს ოქსიდაციურ სტრესს. კურკუმინი ეს ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ბუნებრივი ანთების საწინააღმდეგო ნივთიერებაა. ის ხელს უწყობს ორგანიზმში ანთებითი პროცესების შეჩირებას და მოქმედებს როგორც ძლიერი ანტიოქსიდანტი. და ბოლოს ნიორი. ეს სუპერ საკვები ცნობილია თავისი იმუნური სისტემის მხარდამჭერი თვისებებით. ის ასევე ეხმარება გულ-სისხლძარღვთა სისტემას, აუმჯობესებს სისხლის მოქცევას და ამცირებს ანთებას. ფაქტორ 4 სწორედ ამ ოთხი საკვაძო იგრედიენტების გაერთიანებით არის შექმნილი, რათა დაეხმაროს ქრონიკული ანთებების შემცირებას და გააუმჯობესოს თქვენი ზოგადი ჯანმრთელობა. ჩემი მამა გულის დაავადებით გარდაიცვალა. ეს პრობლემა არაერთხელ მინახავს კლინიკურ პირობებში, ქრონიკულად მომატებული ანთებითი მაჩვენებელი და მათი დაქვეითება. სწორედ მას შემდეგ დაიწყო ფიქრი იმაზე, თუ როგორ დავხმარებოდი ასეთ ადამიანებს. ამიტომაც დღეს ვამაყობ, რომ შევქმენი ფაქტორ 4, რომელიც დაეხმარება ადამიანებს ანთებებთან ბრძოლაში და გულის ჯანმრთელობის გაუმჯობესებაში. ყოველთვის გირჩევთ, ყურადღება გაამახვილეთ ძილზე, სტრესის მართვაზე, სწორ კვებასა და ფიზიკურ აქტივობაზე. ხოლო ფაქტორ 4 და დანარჩენი მსგავსი დანამატები დამატებით მხარდაჭერაა თქვენი ორგანიზმისთვის. გმადლობთ ყურადღებისთვის და იყავით ჯანმრთელად.